ჩემი ტოპ 3 რჩევა ფრანგულის გასაუმჯობესებლად. პირველი, შეეხეთ ფრანგულს ყოველდღიურად, თუნდაც 15 წუთით, მაგრამ ყოველდღიურად. შეიქმენით ფრანგული გარემო. ნებისმიერ ნივთზე მიაწებეთ თუ რას ნიშნავს ეს ნივთი, რომ გაავლა-გამოვლის დროს თვალი მოგიხვდეთ და აუცილებლად წაიკითხოთ. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი, კითხვის დროს აუცილებლად წაიკითხეთ ხმამაღლა, რომ თქვენმა ყურმა გაიგოს რას კითხულობთ. აუცილებლად წაიკითხეთ ან სარკის წინ, ან ვიდეო გადაიღეთ, ჩართეთ თქვენი ტელეფონები და ვიდეოში წაიკითხეთ. მიმიკებს დააკვირდით, სმენას დააკვირდით და უკეთესად განავითარებთ თქვენს ფრანგულს. მე ამ ხრიკებმა მიშველა, ახლა თქვენი ჯერია. თუ ამას გაითვალისწინებ, მართლა გაუმჯობესდება შენი ფრანგული მეტყველება პირველ რიგში.